არის. სამინისტროში პირობას დებენ გააკეთონ მაქსიმუმი პატიმრების რეაბილიტაციისთვის. ნახატების ავტორებს კი იმედი აქვთ, რომ საზოგადოებას სასარგებლო წევრებად დაუბრუნდებიან. ახლა კი უცხოეთის სიახლეების დროა, შეიარაღებული დაპირისპირება აღმოსავლეთ უკრაინაში გრძელდება. რა ხდებოდა დღეს მნიშვნელოვანი მსოფლიოში, ნახეთ უცხოეთის ახალი ამბების ქრონიკა. სტამბოლში გერმანიის, კანადისა და ბელგიის საკონსულოებში ამოუცნობი ყვითელი ფხვნილით სავსე საელჩო წერილები მიიტანეს. დიპლომატიურ წარმომადგენლობებში სასწრაფო ევაკუაცია გამოცხადდა. მოახლოებული საპარლამენტო არჩევნების ფონზე აღმოსავლეთ უკრაინაში შეიარაღებული დაპირისპირება გრძელდება. ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის შესრულებას ამიერიდან ეუთო უპილოტო თვითმფრინავებით გააკონტროლებს და ინფორმაციას რეალურ რეჟიმში მიიღებს. ნიუ-იორკის ქვინსის რაიონში მეტროში ნაჯახით შეიარაღებული მამაკაცი თავს ოთხ პოლიციელს დაეცხა. პოლიცია ტერაქტის ვერსიას და მასში ისლამისტი ექსტრემისტების მონაწილეობას არ გამორიცხავს. შვედეთში შექმნილი ახალი როკ-ჯგუფი 3D პრინტერით შექმნილ ინსტრუმენტებზე უკრავს. გიტარის, ბას-გიტარის, პიანინოსა და დასარტყამი ინსტრუმენტების უახლესი მეთოდით შექმნაში მათ უნივერსიტეტის პედაგოგი დაეხმარა. ნიუ-იორკის მადამ ტიუსოს მუზეუმში პრინცი უილიამისა და კეიტის ცვილის ფიგურების ექსპოზიციას დედოფალ ელისაბედ მეორისა და პრინცი ჰარის ფიგურები დაემატა. კოლექციის შევსება მუზეუმმა დედოფლის იუბილეს მიუძღვნა. ელისაბედ მეორემ დღეს ტვიტერზე პირველი კომენტარი დაწერა. მიკრობლოგით ბრიტანეთის დედოფალმა ლონდონში ახალი სამეცნიერო მუზეუმის გახსნაზე ისარგებლა. რეკლამის შემდეგ სპორტისა და კულტურის სიახლეებით დაგიბრუნდებით. წელს პირველად დაწესდა სპეციალური ჯილდო. რიგით 34 თბილისოფაზე საპატიო თბილისელებთან ერთად დედაქალაქზე მზრუნველი ადამიანებიც დასახელდებიან. ჩვენ ვამოწმებთ დაიდით ერთი მარტივი გადარიცხვის შედეგს მანჟეტებზეც კი. ბავშვებო, რითი ვშლით ნახატს? საშლელით. გამოდგება საშლელი მანჟეტებისთვის. სამწუხაროდ არა. მაშინ ვცადოთ დაიდით. დაიდს ამოჰყავს რთული ლაქები ისე როგორც საშლელს და მანჟეტებსაც კი თოვლივით ქათქათას ხდის. გინდათ სცადოთ დაიდის ახლში. რა თქმა უნდა. რა სიტყვით მანჟეტების შესახებ? თოვლივით ქათქათაა. როგორც ხედავთ, დაიდთან მანჟეტების სიქათქათე გარანტირებულია. დაიდით ერთი მარტივი რეცხვის შედეგი მანჟეტებზეც კი. მორიგი შეხვედრა ან საუკეთესო საღამო. არაღი ზელენაია მარკა. დრო გადის, ჩვენ არ ვიცლებით. ახლა რაღა მოხდა? შესვენების დროა. კიტკეტი, ნაბიჯი პოზიტიური განწყობისკენ. იმედია ცოტა ხნით კიდევ დავრჩებით აქ. გააქვს შესვენება. მიირთვი კიტკეტი. ნესტლეს ხარისხი. ორი წლის განმავლობაში მოიხნა 420 000 ჰექტარი მიწა. 800 000 გლეხი ყოველ წელს იღებს დახმარებას. გაცემულია 492 მილიონი ლარის ოდენობის 21 400 შეღავათიანი აგროკრედიტი. სახელმწიფო სუბსიდიის დახმარებით შესყიდულია 200 000 ტონაზე მეტი ყურძენი. მოსახლეობამ მიიღო 270 მილიონი ლარი. გლეხებმა უსასყიდლოდ მიიღეს სასუქი, სათესლე მასალა, შღამქიმიკატები და ინვენტარი. გაიხსნა 89 ახალი საწარმო. და დაიარაღდა 321. საქართველოს მთავრობა. ცვლილებების ორი წელი. მტვერსასრუტი, პრაიმი, ფასი 192 ლარი. ნუ გადაიხდი ზედმეტს. ტექნობუმი. მიშველეთ რა რამე. გარეთ მომიწია ჭამა. ძალიან მაწუხებს. მე გამოცდილი საშუალება მაქვს. მე კი თანამედროვე მედიკამენტი, უფრო ეფექტური. მეზიმფორტე გაგიადვილებთ საჭმლის მონელებას და მოგიხსნით სიმძიმის შეგრძნებას. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. The way that you smile, oh mine, brings a little sunshine to my wandering mind. What we do, oh you, all the things we do, if it weren't for you, and I hope you know. უკაცრავად ასე რომ გაწუხებთ, ჩემ შვილს თქვენ ეზოში ფრიზბი გადაუვარდა და აა, მობრძანდით, ყავას ხომ არ ინებებდით? დიდი სიამოვნებით. Better start looking around. აქცია იაკობს მონარქისგან. შეიძინეთ იაკობს მონარქის პრომო შეფუთვა და მიიღეთ 25 ფინჯანი ყავა საჩუქრად. იაკობს მონარქი, არომაგია გვაახლოვებს. GeForce Euro დიზელი უკვე გალფის ქსელშია. ევრო 5-ის სტანდარტი და GeForce-ის უნიკალური ფორმულა უზრუნველყოფს საწოვის შემფრქვევი სისტემის წმენდასა და კოროზიისგან დაცვას. GeForce ევროდიზელი მატებს ძალას და სისწრაფეს თქვენს ავტომობილს და ამცირებს ხარჯს საწვავზე. GeForce-ი ყველაზე ძლიერი საწვავი. 15 ლიტრ GeForce-ზე მიიღეთ საჩუქრები გალფისგან. მაღაზიათა ქსელი ზუმელი. გაზოგე ჩვენთან და ხარჯი. მიიწევ მიზნისკენ. იცვლი გარემოს. ელოდები ახალს და საოცარს. დაუჯერებელია. მაგრამ ეს რეალობაა. დირსი. მოლოდინზე მეტი. მთელი ორი თვე ოჯახისგან შორს. როგორ მომენატრა სახლი და როგორ მომენატრა ეს სურნელი. სასიამოვნო სურნელი ახლა შენ სამბოს 8 კვირის განმავლობაში გაყვება. ახალი ვერნელი შეიგრძენი სურნელი, რომელიც სახლს გაგონებს. სახლში დაბრუნებას გილოცავ. თეთრეულის მეტი სირბილისთვის დაუმატეთ ვერნელი ყოველი გარეცხვისას. ახალი ვერნელი, სასიამოვნო სურნელი 8 კვირის განმავლობაში. მოიგე ჯეკპოტი 500,000 ლარზე მეტი და აიხდინე ყველა ოცნება. ავერსის აფთიაქები გთავაზობთ ყველაზე მაღალ ფასდაკლებას როგორც რეცეპტურულ, ისე ურეცეპტო მედიკამენტებზე. ავერსი, 20 წელი თქვენი ჯანმრთელობის სამსახურში. 5-დან 19 ნოემბრის ჩათვლით საქართველოში მოსახლეობის საყოველთაო აღწერა ტარდება. დაგვიღე კარი, გავიგოთ რამდენი ვართ. საქსტატი. ეს არის ქრონიკა 8-ზე. ოქტომბრის ბოლოს თბილისი საზეიმოდ გამოეწყობა, რადგან ამ დროს ტრადიციულად თბილისობას ვზეიმობთ. დედაქალაქის 10-ვე რაიონს კონცერტები და სხვა კულტურული ღონისძიებები აახმაურებს. შორენა კოპალეიშვილი გიამბობთ წინა სადღესასწაულო სამზადისის შესახებ. თბილისობა 2014 განსხვავებული იქნება. დღესასწაული ქალაქის 10-ვე რაიონში აღინიშნება. თუმცა ტრადიციულად ეპიცენტრი ქალაქის ძველი ნაწილია.